ვისი ბძანებით იქნა გამოყვანილი სპეცნაზმი. მე არა ვარ ის სულელი, ვინც დაიჯერებსო სპეცნაზმის გამოყვანას ამ შემთხვევაში გამოდის ცოტნე კითხვა დასმულია. ოპერების ბძანები. კითხვა დასმულია. დია, უბრალოდ ხო კითხვა შეიძლება? კითხვა დასმულია, გასაგებია. მოდით მე არ უპასუხებ ცოტნეს და თქვენ გიპასუხებ ჩემო ჟურნალისტებს. საზოგადოებას უპასუხებ. გასაგებია. მოდი ახლა გავცეთ პასუხი, იმიტომ რომ ხა წესია საერთოდ შინაგან საქმეთა სამინისტროში დღემდე სპეციალური დანიშნულების რაზმების გამოყვანა ხდება მხოლოდ და მხოლოდ მათი კურატორი მინისტრის მოადგილის თანხმობის შემთხვევაში. ისე სპეცდანიშნულების რაზმები ქუჩაში არ დაძრწიან, არანაირ ღონისძიებას არ ატარებენ. დაგმაყოფილებთ ბატონო ცოტნეს პასუხი? სახელი დაგვაარე. ის კურატორი იყო შავა ჯანაშვილი. მერე რა ცulis ეს? დანაშაულია სპეცნაზის გამოყვანა იმაზე ღონისძიებაზე? ბანო მერაბიშვილი არის ხო რაღაცა ახალი გამოყვანა დაკავშირებით? ბანო მერაბიშვილი და მერაბიშვილი არანაირი ვალდებულება არ ქონა იმისი, რომ მას ცოდნას პრეზიდენტის რაზმი სად გამოიყენებოდა. ამას ყიდავდა მხოლოდ და მხოლოდ მინისტრის მოადგილე, რომელიც კურირებდა. დღესაც ანალოგიური სიტუაცია შინაგან საქმეთა სამინისტროში. მაგრამ მაგობრივ არ დაფასებმა. დასასრულ ერთ შეკითხვას დავსვა. მაშინ, მოდით ესეთ როგორც კაცს, როგორც ადამიანს ნანობთ რაც მოხდა, ნანობთ ადამიანურად. აი ესეთი ტრაგედია რო დათრია. რა თქმა უნდა, შავა. რა თქმა უნდა, შავა. ჩვენ პოლიციელები ვართ. ჩვენი იდეა ფიქსი არ არის ვიღაცის მოკვლა, თუ გინდათ ეს იყოს უკანასკნელი დამნაშავე. აბა 800 ჩვენ პოლიციელები ჩვენ არანის არ ვაფეთქე. ჩვენ არანის არ ვაფეთქე. საჯაროც. არ მესმის შავა და იმისთვის გითხარი, რომ ჯერ დავამთავრებ და მე მე მაქვს ერთი კითხვა და თუმცა ვფიქრობ, რომ მარტო სინანული ამ შემთხვევაში საერთოდ შუაში არ არის, თუმცა ნუ ესეც ითქვა. ადამიანების უსაფრთხოება. მე მაშინ საინფორმაციო სამსახურის უფროსი ვიყავი და მე ძალიან კარგად მახსოვს ეს საქმე. ბატონო ირაკლი, თქვენ ამ ოპერაციით დააყენეთ ძალიან დიდი რისკის ქვეშ ადამიანების უსაფრთხოება, გულისხმობ იმ ტერიტორიაზე, სადაც ჩატარდა ეს სპეცოპერაცია. რაც უამრავი ადამიანი დადიოდა. ქალბატონო ეკა. ქალბატონო ეკა, პირიქით. საფრთხე მოქალაქეებს შეექმნა შეერაღებული კრიმინალების ცეცხლის გახსნის შემდგომ. იქ ყველა პოლიციელი ვალდებულიყო, თქვენ ისეც არ დაგავისდეთ, ამას საქმეში ნახავთ. მათ პოლიციელი ფორმიანი, ფორმი პოლიციელი მანქანით გაიტანეს სოლის დაწყებისას. და ეს პოლიციელი ძლივს გადარჩა სამონტყოფოში იყო და ეს საქმეში ყველაფერი დევს. ეს ესე მარტივად არ არის. იქ პოლიციას ცეცხლი არ გაუხსნია. მან ცეცხლი გახსნეს კრიმინალებმა და პოლიციამ იმ ექსტრემალურ სიტუაციაში თავი გაართვა და ამოცანას წარმატებულად. დაკავებას ხო არ ელოდებით? მალე. ამ საქმეში რა თქვენ რაიმე საქმის ხელს და არ მის სამართლებრივ ღონისძიებას თქვენს წინააღმდეგ დაკავებას, დაკითხვას ბრალდებულად გამოცხადებას ხო არ ელოდებით? კი, რა თქმა უნდა, შავა, იმიტომ რომ აი ბოლო მოვლენებმა ამ აფეთქებით ვინც ეს დაგეგმა ყველაფერი, მოკლა ორი კურდღელი, ხო? მოიცილეს ადამიანი, რომელიც უკვე მობეზრებული ყავდათ ამ ქვეყანაში და შესაბამისად უკვე პოლიტიკური სიტუაცია დავიძაბა რაღაც პოლიტიკურ ანალიზს და მეორე რა თქვა? არ მე არ ვაკეთებ პოლიტიკურ სიტუ მე პოლიტიკურ ანალიზს არ ვაკეთებ. მე გეუნებით როგორც პროფესიონალი, რომელმაც გარკვეული წლები გაატარა უშოების სამინისტროში და შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტროში. მეორე მეორე მიზანი არის, რომ დღეს ვერ ხედავთ რა მოხდა. დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრი აღარ აყოს ქვეყანას. მნიშვნელობა არ აქვს შინაგან საქმეთა მინისტრი რა საფუძველზე გადადგა და უფრო კარგი მოვას, უფრო ცუდივარ. ეს არის დანაშაულთა სამყაროს ყულაბაში კიდევ ერთი ჩაგდებული მონეტა. დღეს ერთადერთი მხარე ხარობს, ეს არის დანაშაულთა სამყარო. მათ აქტივში არის შინაგან საქმეთა მინისტრის გადაყენება. რა თქმა უნდა, დაკავებასაც ველოდები. მარტო მე კი არა, ჩემი მეგობრები, რომლებიც ჩემთან ერთად იმყოფებიან, მიუხედავად ამ ჩვენ ათ მიმალვას ვაპირებთ. გიჟები ხო, გიჟები ვართ, რომ დამნაშავებად გძნობდეთ თავზე სადმე მისამალი კონდეს. მე მეცას გეტყვით იმ მოწმეებზე წავიდა საუბარი. ეს მოწმეები თუ ვინმე გამოჩნდებიან ამ საქმეში, რა თქმა უნდა, ეს მოწმეები იქნებიან სრულ მოწმეები, ეს მოწმეები იქნებიან მოწმეები, რომელსაც ზეწული დააწენეს რაღაცა, იმიტომ რომ მე ჯერჯერობით არ ვიცნობ ადამიანს იმ წრიდან, რომელიც ეს ღონისძიებაში მონაწილეობდა
ლაპარაკებია. კარგი, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ზოგადად მე ერთი რამე და თქვა. აი სწორედ იმითო, სწორედ იმითო, რომ ამას ვინ ვინიძახის არმეს გიზა ვერჩედა. ვინ რო გამოწყობილ ხართ მაგ მუნდირში, თქვენ უნდა იჯდეთ 2 წელიწად ნახევარია უკვე ციხეში. ახალი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ. ატომატონალებო სპეცოპერაციას ხელმძღვანელობდა ნატამაშიანი ვინ რაიძა მეგეონებიო დამისახელეთ ვინახარ კრიმინალები ვინ ხარ დამისახელეთ ვინახარ ხელებს იქნებს იქიდან ვინახარ ვინახარ რომელი ხარ ეს ამ მუნდირს რო ეხები ხო რომელი ხარ საკუთური ხელისუფლებასთან და პრეტენზია იქ მაქვს რა უბრალოდ ეხები შენ ჩემო კარგო ამ მუნდირს რა უბრალოდ ეხები შენ ამ ჩემს ორდენებს რა უფლებით ეხები? რა, შეგიძლია დავუსვა. უფლებით ეხები. თქვენ ლაპარაკობთ სვაგანიკო დაგეგმილია. როგორ მიიყვანეთ 50 სპეცნაზი 2 წუთში? თუ არ იყავით ჩასაფრებაში? ან რომელი კრიმინალი მაკაროვით უხსნის 50 სპეცნაზეს პოლიმიოტებით შეერეგებულ ცერცხს თუ პროფესიონალია? და რა უფლება გაქვთ თქვენ კრეალაშვილის არ იყოს, გინდა სამშობლოს მოღალატე იყოს, გინდა ბანდიტი იყოს, ნავთობის რა უფლებით კლავთ ერთი სადგიწერიან, რომ ლიკვიდაცია უნდა გაუკეთოთ? გეკითხები, ეხლა შენ ისეთი დამნაშავე ხარო, შენ რიცხვად გასაკვირად გაგიწოთ ლიკვიდაცია რა, იმიტომ რომ ჩვენ უკვე გულზე ხელებს არ დავიწყებთ, ხოცავთ. მოკალით ირინე ნუკიძე, მოკალით იური ვაზაკაშვილი, დავიხოცოთ შვილები. ხო სიტყვით ვიზახი. ეხლა გეკითხები მე შენ რა? ვიპასუხე. რა უფლება გაქვს? შენ თუ პოლიციელი ხარ, მაკტაკონებ შენი ხელით უნდა იხევდე ეხლა რა? იმიტომ რომ შენ ეს ერთხურებოდი ფაშიზმს. ფაშისტებისთვის რო გეთქვა, ისინი ძიძახდნენ, რომ ჩვენ ქვეყანას მომსახურებით, მაგრამ ქართველი ხალხი დაყოცეთ. თქვენ იყავით ის პოლიციელები, რომლებიც ქურდებთან დაყოცეთ, ნიჭიერებას მასაცობით, მეგობრებო, კარგი, თქვენ არახარ წავიყვანოთ ბატონი. კრიმინალები ხართ გეუნები. დავიყვანოთ ბატონი. კრიმინალები ხართ, ბოდიში მაინც მოიხადეთ, 10 წელიწად შეარჩიეთ, ბოდიში მოიხადა? არ შეგეძლოთ? გასაგებია. ბოდიშაც არიხდი და გამოდიხარ, აკვა 50 კაცი როგორ მიიყვანეთ გორწუჩი? რაიცოთ მანქანა შეასკდა იმ რა ქვია სტოლბას და ვერ გაძეხით იმდენი თქვეები ესოლეთ ვერ გაძეხით თქვენ გასაგებია